Opoziției საპროტესტო აქციამ მთავრობის კანცელარიასთან გადაინაცვლა ოპოზიციის საპროტესტო აქციამ სველობა ფილარმონიიდან დაიწყო, რომელსაც სხვადასხვა ლოკაციიდან პოლიტიკური პარტიები და მხარდამჭერები შეუერთდნენ. Სველობას ოპოზიციაში თავისუფლების მარშს უწოდებენ. ნაციონალური მოძრაობის წევრი სალომე სამადაშვილი აცხადებს, რომ ქვეყანაში შექმნილი სიტუაცია საქართველოს მოქალაქეების თავისუფლებას და ქვეყნის ევროატლანტიკურ ინტეგრაციას უქმნის საფრთხეს. Შეგახსენებთ, რომ ოპოზიციისა და მათი მხარდამჭერების პროტესტი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ნიკა მელიას დაკავებას მოჰყვა. ნიკა მელია 20 ივნისის აქციების დროს სახელმწიფო გადატრიალების ორგანიზებაშია ბრალდებული, რის გამოც აღკვეთის ღონისძიების სახით 40,000 ლარი გირაოს გადახდა დააკისრეს. Მას შემდეგ, რაც ნიკა მელიამ გირაოსთან ხარ გადაიხადა, მას სასამართლომ პატიმრობა შეუფარდა, რის შემდეგაც ნაციონალური მოძრაობის ოფისიდან სპეცოპერაციის მეშვეობით აიყვანეს. Ამასთან ოპოზიცია 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შედეგებს არ აღიარებს და ვადამდელი არჩევნების დანიშნას ითხოვს. Ებული არის ქართველი ხალხი იმით, რომ მათ არ თმევენ თავისუფალ ქვეყანაში ცხოვრების შანსს. Ამიტომ უამრავი ხალხი მოვიდა დღეს მოთხოვნით, რომ გათავისუფლდნენ პოლიტპატიმრები ნიკა მელია და გიორგი რურუა. Დაინიშნოს ქვეყანაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების. Მარტო ქართველი ხალხი არ არის შეწუხებული იმით, რომ ჩვენ გვართმევენ ჩვენს ევროატლანტიკურ მომავალს. ამითი შეწუხებული არიან ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეები და პარტნიორებიც. Უნდა დავასრულოთ დაპირისპირება და უნდა გავერთიანდეთ საქართველოს, ძლიერი საქართველოს იდეის გარშემო. ეს არის ჩვენი მიზანი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კვირაში არა, უბრალოდ უახლოეს კვირებში ჩვენ შეთანხმებას მივახცევთ. Მოუწევს ქართულოცნებას მოსმენა ჩვენი ხმის. ესეც მოლაპარაკებები აქ რასაც ვაკეთებთ, ამიჯერეთ და დაიდება მალე ის ფორმულა, რომელზეც ჩემი აზრით ჩვენი დასავლელი პარტნიორების მეშვეობით, რომელზეც უნდა შევთანხმდეთ. ქვეყანა არის თავისუფლების, დამოუკიდებლობის და ვექტორის დაკარგვის ესე თქვა ხაზზე. ამიტომ ჩვენი ვალია ყოველდღიურად დავიცვათ ეს ამბავი. ჩვენ არ დავიღლებით, არცერთი ნაბიჯი არ იქნება უკან. Ჩვენ გავაგრძელებთ ამ ბრძოლას, იმიტომ რომ ქვეყანას ჭირდება გადატვირთვა. თანამებრძოლები სხვადასხვა ქალაქიდან და სხვადასხვა პარტიებიდან გაშლიან კარვებს და ყველა მსურველს ექნება შესაძლებლობა შემოუერთდეს უწყვეტ პროტესტს, რომელიც დამთავრდება პოლიტპატიმრების გამო გათავისუფლების და ინტერესის აღწევებით. ამავე დროს მოგებულება ალამატის მოპირდაპირე მხარეს უკვე ეწდება სცენა. ჩვენი შეკრების მიზანი აქ არის ერთი სიტყვა: ბრძოლა თავისუფლებისთვის. მე მინდა გაგაცნოთ ოპოზიციური პარტიების საერთო განცხადება. დღეს საბჭოთა ოკუპაციიდან 100 წლის შემდეგ ივანიშვილის რეჟიმი მომაკვირვებელ საფრთხეს წარმოადგენს საქართველოს თავისუფლებისა და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების უსაფრთხოებისათვის. საპარლამენტო არჩევნების გაყალბების ნიკა მელიას უკანონო დაპატიმრების და ოპოზიციური პარტიის ბურმით აღების შემდეგ საფრთხე უფრო რეალური გახდა. ივანიშვილის მოქალაქეობრივი პოლიტიკა აწყობს მხოლოდ რუსეთს, ოკუპანტს, რომლის ამოცანა ჩვენი სუვერენიტეტის დამხობა. ამ კრიზისის განსაკუთრებით საპროცესების შინაურია კალაპოტში დასაბრუნებლად. აუცილებელია პოლიტიკური დევნის შეწყვეტა, ნიკა მელიასა და გიორგი რურუას გათავისუფლება და ახალი საპარლამენტო არჩევნების დანიშნა. Parlamentul este în mimdinare opoziției sancția zeri naționalului mozdraubis lideris Nika Melias Tsihidan gamogzavni lideri licai gitres. Ertiani naționalului mozdraubis თავმჯდომარის მიმართვაში ნათქვამია, რომ ოპოზიციის მიზანი არა ერთი ადამიანის, არამედ ქვეყნის გამარჯვება. Წერილში ნიკა მელია თავის პატიმრობასაც ეხება და აცხადებს, რომ ის არ აპირებს თავისუფლება იყიდოს. Ივანიშვილის ერთ-ერთ გამორჩეულ სახლს. Ხარი
ნაშილს, ხრავას, ჩვენ დემოკრატიას, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, იმიტომ რომ ეს უწყება დღეს არის ერთი ადამიანის დევასტურული შემსრულებელი, 11 მარტს. ჩვენ გეგმავთ აქციას ამ რეჟიმის მთავარ სიმბოლოსთან, სასამართლოსთან. მინდა გაგაცნოთ და წაგიკითხოთ ჩემი მეგობრის, ჩვენი თანამებრძოლის ნიკო მელიას წერილი ციხიდან. მოგესალმებით და მიხარია რომ აქ ხართ, მიხარია რომ ერთად ვართ, არ ნებდებით. Ერთად ვიბრძვით და ერთად გავიმარჯვებთ. ჩვენი მიზანი არ არის ერთი ადამიანის გამარჯვება. ჩვენი მიზანი საქართველოს გამარჯვება. ჩვენი მიზანი განვითარებული საქართველოა, სადაც თავისუფალი და წარმატებული ადამიანები ბედნიერად ცხოვრობენ. პარლამენტის წინ საპროტესტო აქციის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოში კომიტეტების სხდომები მიმდინარეობს. შენობის გარეთ პროტესტ მართველი პარტიის წევრები გამოეხმაურნენ. მათი შეფასებით ოპოზიციის მოთხოვნები აბსურდულია, რადგან საქართველოს პოლიტიკური პატიმრები არ ჰყავს. ამასთან ქართული ოცნების წევრები რიგარეში არჩევნების თემასაც შეეხნენ და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვეს არჩევნებთან დაკავშირებით შექმნილ საგამოძიებო კომისიის მუშაობაში ოპოზიციის ჩართვის მნიშვნელობას. კომის დარბაზში ისმოდა ხმა, რაც შეეხება გადატანით მნიშვნელობით, ვიცი მათი არგუმენტები და უმრავლესობა მათგანთან დაკავშირებით სიმართლე გითხრათ, არ ვეთანხმები პოლიტიკური პატიმრის არსებობას, არ ვეთანხმებით, ეს არაერთხელ ითქვა და ეს ახალი ამბავი ნამდვილად არ არის. ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით ვიცით პოზიცია ვადამდელ არჩევნებს მხოლოდ იმ შემთხვევაში ვეთანხმებით, თუ კი უმცირესი 1%-იანი დასაბუთება მაინც იარსებებს არჩევნების გაყალბებისა. კანონის და კონსტიტუციის ფარგლებში ყველას შეუძლია გამხატოს თავისი აზრი ჩატარდეს აქცია. რაც შეეხება რიგარეთ არჩევნებს, ამის საფუძველი მე პოინტ თავები თუ არ არსებობს. მოსახლეობა არჩევანი გააკეთა 31 ოქტომბერს და ოპოზიციაც თუ გაიგებს რა არჩევანი გააკეთა მოსახლეობა, კარგი. ის მთავარი ბრალდება რომ რუსული ოცნება და კურსი იცვლება. თქვენ თუ მისასწავლებით ჩვენს ოპოზიციურ სპექტრში, რომელსაც იმაზე მეტი აქვს გაკეთებული ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში ინტეგრაციაზე, ვიდრე მე, მაშინ მივიღეთ ამ კომპიუტერს. ეს მაგალითი ხმაა რა საკანონმდებლო ორგანოში. ის როგორც მე ვიცი რაღაცა სამშვიდობო საპროტესტო აქცია. კონკრეტულად როგორც შეეხება რიგარეში არჩევნებს, უკვე განმარტება საერთოდ გაკეთებული, რომ თუ იმის საფუძველზე ითხოვნენ რომ თქვა არჩევნები დაყავდა, ამაზე საპასუხოდ უზამდნენ იყვნენ მონაწილეობა კომისიაში და დაამტკიცონ რომ არჩევნებია გაყალბებული. სააკაშვილის ხუშტურების რაღაცა ასრულება ის რომ გამოვიდეს აქ 1000 კაცი 2000 თუ იქნებოდა 5000, ჩემის აზრით არის რაღაც საფუძველს მოკლებული, რაციონალურ საფუძველს მოკლებული. თუ გვაქვს დღეს 200-სამდე ინფიცირებული შეიძლება გაგვეზარდოს და ეს თუ ვიღაცის მიზანია, მე მიმართა ბატონ ხაზარაძეს. მე მიმართავ კიდე დანარჩენ ლიდერებს რა. თუ თქვენი ამოცანეთა მიზანია ის, რომ ვაქცინაციის პრობლემა კიდე უფრო გამძაფრდეს, ის რომ კიდე პანდემია გავრცელდეს, ამის შედეგი ჩვენ მივიღეთ ზაფხულში, როდესაც 30 ინფიცირებული და 5000-მდე ავით. მაშინ აიღეთ ეს პასუხისგებლობა. ეს ქვეყანას გამხატოს თავისუფლება უზრუნველყოფილია და ყველა შეიძლება დემონსტრაცია ჩაატაროს პარლამენტში. შექმნილია საგამოძიებო კომისია, რომელიც თუ შეძლებს, რომ ვინმემ დაანტკიცოს, რომ 1%-იანი სხვაობა არსებობს, მაშინ მართველი გუნდი ამ ზად არის. ასევე ვიცით, რომ მნიშვნელოვანი საარჩევნო რეფორმა იგეგმება და ამის საკმაოდ აქტიური და დინამიური პროცესი მიმდინარეობს. პროკურატურის შეთავაზებაზე უარი მართველი პარტიის შეფასებით ოპოზიციის დესტრუქციას ადასტურებს. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ნიკა მელიას და ოპოზიციის თვითმიზანია, რომ ის ციხეში რჩებოდეს, ამიტომ ყველა შესაძლებლობაზე ამ დრომდე უარია ნათქვამი. ცნობისთვის, თანხის გადახდის შემთხვევაში პროკურატურა მზადაა სასამართლოს ნიკა მელიასთვის პატიმრობის გირაოთის შეცვლის მოთხოვნით მიმართოს. ბოლომდე მოახდინა ლუსტრირება ჩვენ ოპოზიციამ, როდესაც პროკურატურის ამ კონსტრუქციული პოზიციის შემდეგ მათ ისევ დაიწყეს საუბარი იმაზე, რომ ისინი არაპირებენ გირაოს გადახდას.
თიკა პრომეთ იმათ ნებისმიერი ის ფასადური არგუმენტის კი უკრება თელი და რომელიც ხონდა თუ თვითონ ეს პროცესი იყო პოლიტიკური და ვინმეს ხონდა მიზნად რომ ნიკანორ მელიას დაპატიმრება მომხდარიყო ეს ნამდვილად არის ასე ამ განცხადების შემდეგაც გამოჩნდა და ალბათ ეხლა მათი ახალი სლოგანი იქნება რომ არ გადავიხდი და ვერ გამომიშვებ და თუ არ გადაიხდით ნამდვილად ვერ გამოუშვებ საგამოძიებო უწება ეუნება ნიკანორ მელიას რომ მას თუ სურს რომ დარჩეს კანონის სივრცეში და ქონდეს შესაძლებლობა რომ არ იყოს მანიპულაციისთვის სივრცე დარჩენილი რომ თითქოს პოლიტიკური ასე ვთქვათ მისი მდგომარეობიდან გამომდინარე არ ეძლევა შესაძლებლობა და არის სათოსაღოში გამოწვეული ეს მოცემულობა რომ არ იყოს მაქს აქვს შესაძლებლობა ნებისმიერ დროს როგორც აქამდე ქონდა და არ გადაიხადა ეს და თავისთავად მიაბზანა სათოსაღოში დღესაც აქვს შესაძლებლობა რომ ნებისმიერ დროს გამოთქვა სურვილი რომ თუ ის გადაიქცეს გირაოს პროკურატურა გამოთქვა ზატყოფნას რომ მიმართოს სასამართლო შუამდგომლობით რომ გირაოს გადახდის შემთხვევაში იმწუთიერად დატოს საპატიმრო დაწესებულება გადაიხადოს მას თუ უნდა გირაო და გამოვიდეს და დაუბრუნდეს იმ საქმიანობას რომელიც გამოთქვა ეკონომიკის მინისტრმა სპორტული დარბაზების მფლობელი კომპანიების წარმომადგენლებთან სამუშაო შეხვედრა გამართა. მთავრობის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 15 მარტიდან სპორტული დარბაზები შეძლებენ განაახლონ ფუნქციონირება, თუმცა განსაზღვრული რეგულაციების დაცვით. ულია გადაწყვეტილება რომ 15 მარტიდან გაიხსნას ეს ობიექტები, გაიხსნას ეს ბიზნესები. მათი მენეჯერები არიან მზად იმისთვის რომ დავამკვიდროთ ზოგადად ჩვენ წარმოდგენა ფიტნესზე, როგორც ერთ-ერთ ყველაზე COVID free და უსაფრთხო დარგზე. ყველაფერი არის მზად იმისთვის რომ მართლა ძალიან უსაფრთხოდ უმასპინძლონ თავის მოხარებლებს, თავის სტუმრებს და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესი არის ის, რაც არის ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი განსაკუთრებით ეს post covid ვითარებაში, როდესაც რეაბილიტაცია სჭირდება ძალიან ბევრ ადამიანს. განვიხილეთ ის დამატებითი რეგულაციები, რომელთაც დაგეგმილია, რომ მათი ოპერება განახლდება 15 მარტიდან და ეს რეგულაციები მოიცავს სავალდებულო ტესტირების ნაწილს, რომელიც იქნება სავალდებულო, რომ პერიოდულად ორ კვირაში ერთხელ მოახდინოს თავიანთი თანამშრომლების ტესტირება. იყოს საუბარი ანუ დახმარების პაკეტზე, ანუ რა პრობლემებს გვაწუხებ და მათ მივაწოდეთ ჩვენ ეს ინფორმაცია, მათგან საუბარ წამოვიდა პრობლემების მოგვარების საკითხზე. მოხარებელს დავხვდებით მაქსიმალური რეგულაციების დაცვით. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ რეალოდ გვეძლება საშუალება, რომ 15 მარტიდან შევძლოთ გახსნა. ჩვენი მხრიდან მაქსიმალურს ვიზამთ იმისთვის, რომ დავხვდებით ჩვენს მოხარებელს უსაფრთხო გარემო და ყველა რეგულაცია შევასრულოთ ზედმიწევნით. ასევე განვიხილეთ რიგი საკითხები, თუ რა დამატებითი შეღავათები შეიძლება იქნეს გაწეული ჩვენი სექტორისთვის. ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია 1 მარტიდან დაიწყება და 31 მარტის ჩათვლით გაგრძელდება. რეგისტრაციის პირველ ეტაპზე აბიტურიენტებმა უნდა ჩაწერონ სარეგისტრაციო გრაფაში პირადი მონაცემები, აირჩიონ საგამოცდო ქალაქი და ჩასაბარებელი საგანი. საგნის შეცვლის ან დამატების შესაძლებლობა კი 15 აპრილამდე შეეძლებათ. გამოცდის ეროვნული ცენტრის დირექტორის თქმით, ყველა გამოცდა ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციის გათვალისწინებით ჩატარდება. 1 მარტიდან 31 მარტის ჩათვლით მიმდინარეობს რეგისტრაცია შემდეგი გამოცდებისთვის. ერთიანი ეროვნული გამოცდები, სტუდენტთა საგრანტო კონკურსი, საერთო სამაგისტრო გამოცდა, მასწავლებლის საგნის და პროფესიული უნარების გამოცდა, უფროსი სპეციალური მასწავლებლის გამოცდა, რომელსაც შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი წელს პირველად შესთავაზებს პრაქტიკოს სპეციალურ მასწავლებლებს. რეგისტრაცია მიმდინარეობს მხოლოდ ონლაინ. ონლაინ ნაეგჯი არის ვებგვერდი, სადაც უნდა შევიდნენ აპლიკანტები დასარეგისტრირებლად. პრაქტიკოსი მასწავლებლების შარშან იყვნენ დარეგისტრირებული, მაგრამ მათი გამოცდა გადაიდო. შესაბამისად, ის მასწავლებლები, ვინც დარეგისტრირებული იყვნენ გამოცდაზე, რეგისტრაციას აღარ საჭიროებენ. თუმცა მათ აქვთ შესაძლებლობა შევიდნენ აი ამ გვერდზე და შეცვალონ სარეგისტრაციო მონაცემები. ჟურნალისტ ვახო სანაიასა და მის ოჯახზე თავდასხმაში ბრალდებული სამი პირისთვის ბრალის წარდგენის შემდეგ სასამართლომ აღკვეთის ღონისძიებაზე უნდა იმსჯელოს. დაკავებულების ადვოკატის თქმით, მისი დაცვის ქვეშ მყოფი ბრალს არ აღიარებენ, ადვოკატის განცხადებით ბრალდებულებს მომხდართან დაკავშირებით აქვთ საკუთარი ვერსია. მისი თქმით, თავდაპირველად ვახო სანაიასა და ვაჟა გიგაურს შორის მოხდა დაპირისპირება, ხოლო დანარჩენი ორი პირი მათ გაშველებას ცდილობდა.
ჟურნალისტ ვახო სანაიასა და მის ოჯახზე თავდასხმაში ბრალდებულ სამპირს ბრალი ოფიციალურად წაუყენეს. წაუყენეს ბრალი სახელოსნოს მხოლოდ დევნით, ანუ ჟურნალისტ საქმიანობის სამაგაშვილების დევნით 152-ე მოწეს მეორე ნაწილი, ხოლო საყევაროშვილს ძალადობით 126-ე მოწეს მეორე ნაწილი და იგივე დევნის მეორე ნაწილი 152-ე. საყევაროში რა ისახსენეთ? ჩვენო მაშველები ხო გადავგვიდგენთ წინა, ესენი გონოდა მე რომ მივდიოდი და ამ მიშოდები და მაგრამ შეიძლება შემთხვევით მოვაწყდე, ბოდიშს უხდი ზალოთ, მეტყვი მე გაზრახო არ ხონა არ აღიარებენ, იმიტომ არ აღიარებენ, რეალურად რასაც ახლა მან ჟურნალისტურ საქმიანობასთან დაკავშირებით არანაირი საუბარი არ ყოფილა. აი როგორ რამე, საერთოდ ჟურნალისტო არ გიხსენებიო.